ბარბრო კარლენი 1954 წელს შვედეთში დაიბადა. ანა ფრანკის გარდაცვალებიდან 9 წლის შემდეგ. როდესაც ბარბრო 2 წლის გახდა, მან მშობლებს განუცხადა, რომ მისი ნამდვილი სახელი ანა იყო. When I was about 2 years old, I told my mother that my name was not really Barbro, it was Anna. ბარბროს მშობლები მას მერე შეშფოთდნენ, როცა მან ზუსტად გაიხსენა ანა ფრანკის ცხოვრების დეტალები. მაშინ, როდესაც ანა ფრანკის დღიურები ჯერ კიდევ შვედურად ნათარგმნიც კი არ იყო. ანას მსგავსად ბარბრო წერდა და ეს მას მშვენივრად გამოსდიოდა. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ დამთხოვები ხელწერას და წერის სტილშიც იყო. ერთხელ ბარბრო მშობლებმა სამოგზაუროდ ევროპაში წაიყვანეს. ამსტერდამში გასეირნებისას იგი ანა ფრანკის სახლთან მივიდა და ყოველი დეტალი ზედმიწევნით ზუსტად გაიხსენა. ამ ფაქტის გახმაურების შემდგომ დაინტერესება ანა ფრანკის ოჯახმაც გამოხატა. გოგონამ იმდენად დიდი ზეგავლენა მოახდინა ანას ოჯახის წევრებზე, რომ მათ დღემდე შერათ ის, რომ ბარბრო ანა ფრანკის რეინკარნაციაა.